კუნძული სანტორინი თეთრი ზღაპარი საბერძნეთში. 6000 წლის წინ აქ ძლიერი და უჩვეულოდ განვითარებული მონულთა ცივილიზაცია აღმოცენდა. კუნძულს ტინას უწოდებდნენ და მისი მკვიდრნი ძალიან შრომის მოყვარენი იყვნენ. ისინი ლამას სასახლეებს და ციხეებს აშენებდნენ, კერამიკის ნაკეთობებსა და მეურნეობას აწარმოებდნენ. მათი ისტორია მოგვიანებით მრავალ მითს, ლეგენდასა და ისტორიას დაედო საფუძვლად. მაგრამ 1500 წელს ჩვენ წელთაღრიცხვამდე კუნძულის მახლობლად მდებარე ვულკანმა გაიღვიძა, რომლის ძლიერი ამოფრქვევის შედეგად მრავალი მეცნიერის აზრით მონოელთა დიდი ცივილიზაცია განადგურდა. უზარმაზარი სიმაღლის ტალღებმა კუნძული კრეტის მკვიდრებსა და ცნობილი კნოსის სასახლეს გამოუსწორებელი ზიანი მიაყენა. კუნძული ტირას ნაწილი წყალქვეშ მოექცა, ხოლო რელიეფმა ნახევარმთვარის ფორმა მიიღო. 1204 წელს კუნძულს სახელი გადაარქვეს ადგილობრივი მცხოვრებლების მფარველი წმინდა ირინეს საპატივსაცემოდ და მას შემდეგ კუნძული სანტორინის სახელს ამაყად ატარებს. ტურისტები მას ხშირად უწოდებენ ფოტოგენურ კუნძულს და სანტორინი ამ ზედმეტსახელს ნამდვილად იმსახურებს. კუნძულის არაერთი ცნობილი ხედი ხშირად ამშვენებს ტურისტული სააგენტოების ბროშურებს და სიტყვაზე უნდა გვენდოთ. თითოეული კადრი რეალობაში გაცილებით თვალწარმტაცია. სანტორინი ცნობილია კლდეზე შეფენილი ქალაქთა თეთრი შენობებით, ლურჯგუმბათიანი ეკლესიებით, ძველებური წისქვილებით, ეგეოსის ზღვის ულამაზესი ლურჯი ჰორიზონტით, სახლებისა და სასტუმროების წინ მზეზე მოლივლივე აუზებით, ვიწრო კოხტა ქუჩებითა და ყვავილებიანი ეზოებით. კუნძულზე თეთრი და ლურჯი ფერი დომინირებს. სასტუმროების, რესტორნების, თუ სუვენირების მაღაზიების ექსტერიერი და ინტერიერიც ამ ფერებშია გადაწყვეტილი. ტერასები ქოთნის ყვავილებითაა გალამაზებული. კუნძულის კიბეებს ხშირად უწოდებენ ბედნიერებისკენ მიმავალ კიბეს. ამ კიბით ერთი პაწაწინა ეზოდან მეორეში აღმოჩნდებით. სანტორინი ფერადი ვიწრო ქუჩების ნამდვილი ლაბირინთია. კუნძულის შემადგენლობაში 10-ზე მეტი ქალაქი და სოფელი შედის. მაგალითად, აკროტირი, ემპორიო, ფორსტეფანი, იმერბიგლი, კამარი, ერისა, მესარია და სხვა. მათ შორის ყველაზე პოპულარულია ოია. სწორედ ოიას ხედია სანტორინის მთავარი სიმბოლო. ქალაქ ფირას თანამედროვე დედაქალაქს უწოდებენ. ქალაქი ზღვის დონიდან 250 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს და საზღვაო პორტთან, საბაგირო გზით არის დაკავშირებული. თუ კი არ სადგეჩქარებათ, საბაგიროთი მგზავრობა უდიდეს სიამოვნებას მოგანიჭებთ. ფირაში არსებობს მართლმადიდებლური და კათოლიკური ტაძრები. აქ შეგიძლია დადგეთ მშვენიერი ხედით და სანაპიროზე გაშენებულ სწრაფი კვების ობიექტში უგემრიელესი ზღვის პროდუქტები დააგემოვნოთ. ეწვიეთ არქეოლოგიურ მუზეუმს, ისეიდეთ ლამას ქუჩებში და დაათვალიერეთ ხელნაკეთი ნივთები, ადგილობრივი მინის აქსესუარები, თიხის ჭურჭელი, ხელით მოქარგული სუფრები. ტურისტებში დიდი პოპულარობით სარგებლობს დაივინგი და გემით სეირნობა. უამდე მიმავალ გზაზე ავტობუსი გაივლის მონაკვეთს, რომელიც ტურისტებისთვის უცნობია. ფანჯარასთან მოკალათებულთ საშუალება გეძლევათ იხილოთ, თუ როგორ ცხოვრობენ აქ მშვენიერ კუნძულზე ადგილობრივები, როგორ უყვართ საკუთარი ეზოსა და მთლიანი კუნძულის მოვლა. ავტობუსის ბოლო გაჩერება 100 ცენტშია. ავტობუსიდან ჩამოსვლის შემდეგ ფეხით რამდენიმე წუთი უნდა ისეირნოთ. გზად ვარდისფერი, იასამნისფერი, წითელი სურათი დაფარული კედლები შემოგეგებებათ. სხვადასხვა ენაზე მოსაუბრე ხალხის ნაკად შეერევით და შემდეგ კი ღრმად უნდა ჩაისუნთქოთ და ემოციურად მოემზადოთ იმისთვის, რომ საკუთარი თვალით იხილოთ ენით აუღწერელი სილამაზე, რომელიც ინტერნეტსა თუ ბროშურებში 1000-ჯერ მაინც გინახავთ.
გზის ჩასვლა ასეთი ლამაზი არსადაა. ეს გადამეტებული სიტყვები არ გეკონოთ. უადან საღამოს გადახედეთ ეგოს და ამაში თავადაც დარწმუნდებით. უა ტრადიციული დასახლება კლდეში გამოკვეთილი თეთრი სახლებით. აქ შეგიძლიათ ნახოთ საზღვაო მუზეუმი და ციხესიმაგრე. დასახლება კუნძულის ჩრდილოეთ ნაწილში მდებარეობს. ტურისტები აქ საღამოობით მზის ჩასვლის სანახავად იკრიბებიან. ამ დროს ადამიანის წინაშე ჯადოსნური სანახაობა იჩლება. უცნაური ვულკანურ ქანებში გამოკვეთილი სახლების სამშენებლო მასალის ეკონომიკის საჭიროება მააგებინა ადგილობრივ მცხოვრებლებს. ის, რაც თავის დროზე ეკონომიკური სიდუხჭირის შედეგი იყო, დღეს შემოსავლის წყაროა. სანტორინში ნახავთ ყველაფერის პლაჟებს, რაც თქვენ სულს სურს. თეთრი, ყვითელი, შავი, ვარდისფერი, წითელი კუნძულზე დაახლოებით 20 პლაჟია, რომელთაგან საუკეთესოებია ქალაქში პერისა, აკროტირი, ფირა და კამარი. კუნძულის აღმოსავლეთ მხარეს მდებარეობს კამარის პლაჟი. 5 კილომეტრის სიგრძის სანაპირო გამოირჩევა იმით, რომ ქვიშა შავი ფერისაა, რაც საბერძნეთისთვის დიდი იშვიათობაა. 2020 წელს აქ აღმოაჩინეს ანტიკური ტაძრის ნაგებობები, რომელიც მითიური გმირის აქილევსის სახელობის ყოფილა. სოფელ აკროტირში მიმდინარეობს არქეოლოგიური გათხრები. შეგიძლიათ ნახოთ ძველი წელთაღრიცხვის მე-16 საუკუნეში სანტორინზე მომხდარი ვულკანის ამოფრქვევის შედეგად განადგურებული დასახლების ნაშთები. ისტორიის მოყვარულებს შეუძლიათ იხილონ უძველესი დროის უნიკალური არტეფაქტები. აკროტირის სანაპიროზე ქვიშა წითელია. ქვის გამოქვაბულში არის ტავერნები, სადაც შეგიძლიათ გაჩერდეთ და მიირთვათ. პატარა კაიკის ნავზე ზღვის ვოიაჟი უძველესი ვულკანისკენ ნამდვილად დატოვებს შთაბეჭდილებას. სანტორინში გავრცელებულია ბერძნული რესტორნები და ხმელი შუა ზღვის სამზარეულო, სადაც ასევე შეგიძლიათ დააგემოვნოთ ამ კუნძულების ტიპიური კერძები: თეთრი ბადრიჯანი, შემწვარი პომიდორი ცომში, ახალი შემწვარი თევზი, კალდერას მახლობლად მზის ჩასვლის ხედებით. ყურძნის ღვინის მცოდნეები სასიამოვნოდ გაუცდებიან. ღვინის მუზეუმი 400 წელზე მეტი ხნის განმავლობაში მზადდებოდა წითელი, თეთრი, სადესერტო ღვინოები, ვინსანტო სხვადასხვა არომატით, ნიქტერი, ძლიერი ღვინო, წიკუდია. მეღვინეობის მუზეუმი მოგვითხრობს ამ ღვთიური სასმელის წარმოების ყველა ეტაპზე. ეს კუნძული ფეხით სეირნობის მოყვარულთათვის იდეალური ადგილია, რადგან კუნძულის ვიწრო ქუჩებში ავტომობილით გადაადგილება ფაქტობრივად შეუძლებელია. თუ ძალიან დაიხლებით, ვირის დაქირავება შეგიძლიათ. კუნძულის დასათვალიერებლად საუკეთესო დრო აპრილიდან ნოემბრის დასაწყისამდეა. მზიანია მინდი უმეტესად მაისიდან ოქტომბრამდეა, ხოლო ივლისსა და აგვისტოში სანტორინზე ძალიან ცხელა. თუ თქვენს გეგმაში კუნძულის ღირსშესანიშნაობების დათვალიერების გარდა ზღვაში ცურვა შედის, სანტორინს ივნისიდან სექტემბრამდე უნდა ეწვიოთ.